სამი მოქმედი და ერთი ყოფილი მოსამართლის სანქცირებიდან ზუსტად 1 წელი გავიდა. ქართული მხარე სტრატეგიული პარტნიორისგან გადაწყვეტილების გაუქმებას ელოდება. ამერიკელი დიპლომატის პოზიცია ჯერჯერობით უცნობია. სახელმწიფო პარტია კი ელოდება, რომ რობინ დანიგანის ელჩობის პერიოდში საკითხი ობიექტურად გადაწყდება. ამ ფონზე ოპოზიცია სამი მოქმედი და ერთი ყოფილი მოსამართლისთვის დაწესებული სანქციების გაუქმებას არ ემხრობა და მიაჩნიათ, რომ ვაშინგტონში მიღებული გადაწყვეტილება კვლავ ძალაში უნდა დარჩეს. მარიამ ქართველიშვილია ამ თემის პოლიტიკური შეფასებებით პირდაპირ ეთერში. მართველი გუნდი სამი მოქმედი და ერთი ყოფილი მოსამართლისთვის დაწესებული სანქციების მოხსნის მოთხოვნაში კატეგორიულია. სახელმწიფო გუნდში ამბობენ, რომ ფაქტების და კონკრეტული ინფორმაციის მოთხოვნიდან 1 წლის შემდეგ არც ერთი მტკიცებულება მათთვის არავის წარუდგენია. შესაბამისად, ქართული ოცნება მოსამართლეებისთვის დაწესებული შეზღუდვების სრულად და დროულად მოხსნას ითხოვს. მიმართავენ ამერიკის ელჩს რობინ დანიგანს და საკითხის ობიექტურად გადაწყვეტის მოლოდინი აქვთ. ყურადღებას კი ამახვილებენ მათ შორის იმაზე, რომ სანქციებს ოპოზიცია და არასამთავრობო ორგანიზაციები სასამართლოს ხელისუფლებაზე თავდასხმისთვის და სპეკულაციებისთვის იყენებენ. როგორც მოსალოდნელი იყო ოპოზიცია, მართველი გუნდის მოთხოვნას არ უერთდება. საქართველოს ხელმძღვანელობა ამერიკელებს ებლატავება აქედან ელჩის მეშვეობით და ეუბნება, რომ იცი რა გაუქმეთ სახელმწიფო დეპარტამენტის თუ სხვა ადმინისტრაციული ორგანოების გადაწყვეტილებები. ცინიკური ის არის დამოკიდებულება არის ზოგადად ჩვენს თავარ სავაჭრო პარტნიორთან, რომელსაც მე უბრალოდ ვერ ვხსნი. რა თქმა უნდა, უპასუხო იქნება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ამერიკელები არ იღებენ ბიზინა ივანიშვილის ან კონკრეტული პირების დავალებებით გადაწყვეტილებებს. მათ შესწავლილი აქვს საკითხი საფუძვლიანად და ამის შესაბამისად აქვთ მიღებული გადაწყვეტილება. Მოსამართლო სანქციებმა მისცა საბაბი ოპოზიციას და მასთან დაკავშირებულ NGO-ებს, რომ მოეხდინათ სასამართლო ხელისუფლებაზე თავდასხმა და დისკრედიტაციის კამპანიის წარმოება. დღეს ჩვენ ხედავთ, რომ განსაკუთრებით რაც შეეხება მოსამართლე ჩხიკვაძეს, მასთან დაკავშირებით დადასტურდა, რომ ეს სანქცია იყო უსამართლო, უსაფუძვლო და შესაბამისად ვფიქრობ, რომ ეს არის ნაწილი მათ შორის პარტნიორული ურთიერთობისა, როდესაც ასეთი რამ დასტურდება უმაღლესი სასამართლო ინსტანციის მიერ, მოხდეს შესაბამისი რეფლექსია ამაზე, ადეკვატური რეაგირება და ერთადერთი ადეკვატური რეაგირება, რა თქმა უნდა, იქნებოდა ამ სანქციის მოხსნა. არანაირი რეაქცია არ მოგვისმენია არც ერთი იმ საელჩოსგან, რომელიც თავის დროზე 2 წლის წინ იყვნენ მონაწილენი ქართული მართლმსაჯულების წინააღმდეგ მადისკრეტებელი კამპანიის. ქართველი ხალხი ახლა მოელის პასუხს, რა იყო ეს თავის დროზე განმარტებას. ეს იყო ელჩის შეცდომა, ეს იყო საელჩოს თანამშრომლების შეცდომა, ეს იყო საელჩოს თანამშრომლების თუ საელჩოსთან დაფინანსებული NGO-ების რაიმე განზრახ შეცდომაში შეყვანა. საერთოდ რასთან ჰქონდა საქმე ამის განმარტებას და რა თქმა უნდა ველით შედეგსაც და შედეგი არის ერთადერთი, ეს არის საქართველოს მოქალაქისთვის უსამართლო სანქციის მოხსნა. კიდევ ერთხელ, ერთი მხრივ ხაზგასმით ვაცხადებთ, რომ ჩვენ ველაპარაკებით ჩვენ პარტნიორებს და მეგობრებს. მეორე მხრივ, ასევე ხაზგასმით ვაცხადებთ, რომ ის უსაფუძვლო სანქცირება, რომელიც განხორციელდა ქართველი მოსამართლეების მიმართ, წარმოშობს სხვა უსაფუძვლო ბრალდებებს ასევე. მათ შორის სასამართლოს დისკრედიტაციის კამპანიას ქალბატონი დეგნანის პირობებში. ეს არ შესრულდებოდა, იმიტომ რომ ქალბატონ დეგნანს ჰქონდა სხვა მოტივაციები, როგორც ჩანს პირდაპირ ვამბობ გადაჭერების გარეშე, რაც ნამდვილად არ ჩანს ქალბატონი დანიგანის პირობებში. ამიტომ მე მოქმედი ქალბატონი ელჩის პირობებში იმედს ვიტოვებ და მგონია, რომ მის პირობებში შესრულდება ის უდაო პირობა შემთხვევით არ ვამბობ, რაც მოსამართლებისათვის სანქციების მოხსნას გულისხმობს. მაგალითად, იმ 4-1 ყოფილი და 3 მოქმედი მოსამართლის გარდა, ასეთივე პრაქტიკული სანქციები შეეხო ლაშა ჩხიკვაძეს, რომელსაც კაცმა გამოვიდა და თავად თქვა ამ ადამიანმა, რომ ჩემ შვილს ჯანმრთელობის პრობლემებიც კი შეექმნა უსაფუძვლო ბრალდებების გამო. მეტი რა თქვა, აი წარმოიდგინეთ ხალხო, მართალი ხარ ადამიანი, მოსამართლე ხარ, კეთილსინდისერად ასრულებ შენს მოვალეობას და ისეთი ბულინგია შიგნით თუ გარეთ დაფინანსებული, დაბუსტული, ეგრეთ წოდებული ბულინგი, რომ შენ კი არა, შენ შვილსაც შეეხო ფსიქოლოგიურად. ეს არ უნდა დაუშვათ არავითარ შემთხვევაში და ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი ნებისმიერი მოქალაქე.
ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა გასულ წელს 5 აპრილს თბილისის სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარეს მიხეილ ჩინჩალაძეს სააპელაციო სასამართლოს მოსამართლის და იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრს ლევან მურუსიძეს, ასევე თბილისის სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილეს ირაკლი შენგელიას და თბილისის სააპელაციო სასამართლოს ყოფილ თავმჯდომარეს ვალერიან ცერცვაძეს სანქციები დაუწესა სახელმწიფო დეპარტამენტმა მოტივად კორუფცია დაასახელა, თუმცა ხელისუფლება ამ დრომდე კონკრეტულ მტკიცებულებებს ელოდებოდა ერთწლიანი ლოდინის შემდეგ მმართველი გუნდი სანქციების მოხსნას ითხოვს. მადლობა ქრონიკის სტუდიიდან მარიამ ქართველიშვილი საუბრობდა.